და ერთი რამეც მინდა დაიმახსოურო და ერთი რამე მინდა იცოდე და დავამთავრებ ქადაგებას. ღმერთი ყველას ყველაფერს შეგეწევით. ღმერთს ფულწრფელად თხოვეთ, არ არსებობს, აი არ არსებობს გამოუვალი მდგომარეობა. ყველა ადგილიდან გამოსავალი არსებობს. არ არსებობს მსგავსი რამე. მთელმა დედამიწამ რომ მიგატოვოთ, ყველამ რომ მიგატოვოთ, იცოდეთ, ღმერთი არ მიგატოვეთ არასოდეს. სულ რომ ყველა ადამიანი თქვენზე უარი უთქვას, სულ რომ ყველა ადამიანი თქვენზე ხელი ჩაიქნიოს, ყველა ადამიანი თქვენ წინააღმდეგ რო წავიდეს, თუ თქვენ ღმერთთან იქნებით, ღმერთი არ მიგატოვეთ არასოდეს. ღმერთის სიტკბოებას ყველგან განეს, იცოდეთ და ყველგან შეგეხებათ ღმერთის სიტკბოება. და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყველა ადამიანი რო გყავდეს და ღმერთის სიტკბოება არ გქონდეს, დამიჯერეთ, არ გინდათ არც ერთი ადამიანი. მთავარია ღმერთის სიტკბოებაში იყოთ. და ღმერთის სიტკბოებაში თუ ხართ, თქვენ ყველა ადამიანთან ძალიან კარგად იქნებით. შეიძლება ისინი არ იყვნენ, მაგრამ თქვენ არც ერთი ადამიანი არ გაგაღიზიანებთ. თქვენ პირიქით ყველასთან ძალიან კარგად იქნებით და ყველასთან იქნებით ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ შენ ღმერთთან ერთად ხარ. და ღმერთთან ერთად თუ არა ხარ, ყველა ადამიანმა შეიძლება გაგაღიზიანოს. საკუთარ।